32 ბატალიონის ბრაო ასეული ჩამოფრინდა მაზარ-შარიფში, სადაც ჩაანაცვლებს იგივე ბატალიონის ალფა ასეულს და მიიღებს მონაწილეობას შემდეგი 7 თვის განმავლობაში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში სწრაფი რეაგირების ამოცანის შესასრულებლად. მივიღეთ ქვედანაყოფი მაზარი-შარიფში, ბაზა მარმალზე. ქვედანაყოფი მომდევნო ორი კვირის განმავლობაში უზრუნველყოფს ოპერაციის რაიონის გადაბარებას და შემდეგ დაიწყებენ ამოცანის შესრულებას. ქვედანაყოფი დარწმუნებული ვარ წარმატებით გაართმევს თავს თავისი ამოცანის შესრულებას, ისევე როგორც ამას აკეთებდა წინა ქვედანაყოფი.